გარჯო მეგობრო, მე ვარ G2G. დღეს ჩამომივიდა აი ამ წუთას მოივიღე რადიოს შავყუთში. არ გამიხსნია ბიჭო და ამისთვის ცალკე ვიდეო უნდა გადავიღო. არ ვიცი, 100-ის ფეშელი რამდენად იქნება რა. მაგრამ ეს ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი უდიდესი ოცნება არის რა. და ამის გახსნის ვიდეოს ცალკე ნახავთ რა. რაღაცები ავაძრე რომ არ გამოჩენილიყო პირადი ინფორმაცია და მე მგონი ხდებით რაც არის ხო? აა მოკლედ დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, კომენტარებში გამომხნევეთ, აი ეს დანათამაშდება კომენტარებით, უბრალოდ არხის გამოწერა და ამ თვეში გამოსულ ყველა ვიდეოზე დააკომენტარეთ, რომ ჩაერთოთ გათამაშებაში. აირჩევა რენდომად ერთი ვიდეო ამ თვეში გამოსული და იმის კომენტარებიდან გათამაშდება ეს დანა, რომელიც $250-მდე ღირს დაახლოებით რა. ასევე თამაშდება მეორე დანა, სად არის? აი ეს დანა, რომელიც $300-მდე ღირს, ბეცქარედია, მაგრამ მაინც თანხა კარგი არის. ეს დანა თამაშდება CS:GO-ზე, ჯორჯიას პრომოკოდზე, ვინც кейსებს ხსნით და იყენებს ჩემ პრომოკოდს, ეს მათთვისაა ავტომატურად ერთვებიან. ჯორჯია პრომოკოდი არის 40%-იანი. მოკლედ, წარმატებები მისურვეთ, იმიტომ რომ დღეს ვცდი რომ რაც შეიძლება საინტერესო და კარგი ვიდეო გამოგვივიდეს, აი იმ ყუთს იმენა არ ხსნი და არ ვეხები. ძალიან. მოკლედ, წავედით რა. $10,000-იანი ის დევს რა ქვია Dragon Lore დევს ჩემ кейსი, ძალიან საინტერესო არის. ისე ეს Dragon Lore რო ამოვაღებინო სხვების შანსები რამდენად გაიზდება, არ ვიცი, ალბათ ცოტათი გაიზდება სხვა რაღაცების დაგდების შანსები რა, მაგრამ 0.001%-ით ალბათ ესე მუშაობს და მაგას აზრი არ აქვს. $64, 4 გავხსნათ. აბა ნახოთ. ნახოთ როგორი წარმატებული ოფენინგი იქნება დღეს რა. მე მგონი რომ ქულის кейსებზე უნდა წავიდეთ, ქულის кейსებზე. სხვათაშორის ბევრი მეუბნება ხოლმე რომ ეს კენიო რა ქვია. დიდი кейს ოფენინგები გააკეთებდა ბიჭო, ეგ არ არის მარტივი რა, იმიტომ რომ რაღაცა სკინს რო დავაგდებ. აღარ მინდა ხოლმე ხანდახან გარისკვა რა და გაგრძელება თორე. ეხა $2-იან кейს უსასრულოდ ხო არ გახსნია. ოპა, 135 მაინც წამიგია. აა, წამიგია რა, ეს ქულის кейსები არის. მართალია თითო ქულა დაახლოებით $1 უდრის რა. მაგრამ საკაიფო ბონუსი არის, ასე ვთქვათ. დანას თუ დავაგდებთ ამ кейში, მაგარი იქნება. ასევე მინდა кейს ხარდენიდის ტრეიდაფი რა, წინა ვიდეოში გავაკეთე, წინა ერთ-ერთ ვიდეოში რა. და ძალიან კარგი იყო. ასევე მიულოცავ ახალგაზრდა ნაკრებს ფეხბურთში გამარჯვებას. უმაგრესი ემოციები იყო, უმაგრესი და უმნიშვნელოვანესი თამაში მოიგეს. და პორტუგალია გაპობილი იქნა. კარგია, ძალიან კარგი არის. მიაწეკით რა. ბიჭო, აი რა ვიცი, არ ვიცი, ცოტა ისე ვფიქრობ რა, მაგრამ ჩემი აზრით ამ ასე ვთქვათ, პრიორიტეტები სწორად უნდა გადანაწილებულიყო რა. ევროპის ჩემპიონატზე ახლა არ მინდა რომ დავთარსო და რაღაცა ან მერე გავიდეთ და მერე ნიშნის მოგებით მითხრათ რომ აი ხო გავედით მაინც რა, ანუ ზრდასრულებში, ანუ თავარ ევროპის ჩემპიონატზე ასე ვთქვა, თუ ითქმევ თავარი ევროპის ჩემპიონატი საკვალიფიკაციო რა, მე ვფიქრობ რომ ალბათ უფრო უნდა ის დაეკიდებინათ ფეხბურთელები, უფრო აქეთ გადმოენაწილებინათ და ამის მოგებაზე გვეჩალიჩა რა, თან ჩვენთან დარდება და ასე ვთქვათ, დამატებითი სტიმულები ბევრი გვაქვს და დამატებითი ფაქტორები ბევრი გვაქვს რა. ნუ ცოტა რას ლაპარაკობ ბიჭო, 3000 რა ვაზდო. აბა შეხედეთ ბიჭო, აა ფეიდში ამერია 3800-იანი მეგონა და 1700-იანი დავაგდეთ, აი ეს მეთქი უეჭველი დავაგდეთ და რა კარგია თქო. კარგი. არა უშოს. ტრეიდაპში ვიძლია გავაკეთოთ აი ამებით და შემდეგ ეს სუვენირია. თორე მაგით welcome to the jungle იკრაფტებ. ეს $300 ღირს. აუ, აქ სუვენირი იქნება თუ რა იქნება, მაგასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. ო, მომწონს.
ამით შეიძლება რომ დავაგდოთ ეგ ახალი M4 რა, $300-იანი. არ ვიცი რა ხარისხი იქნება. ალბათ ეს სუვენირისკენ იქნება, ან მინიმალვე არიან ფექტორი შეიძლება იყოს. ეს ბეთლ სკარეთი. ნახოთ, იმედი მაქვს რომ დავაგდებთ რა. დავაი 3 2 1. ძალიან სწრაფად და ტრიად და ძალიან არ მომძოს. ფული მაქვს. ფული მაქვს. და მაგ M4-ს მაინც დავაგდებ. ახალი M4. ახალი M4 სად არის? სად არის? აი ეს. დავაი. სტრაფად 1 2 აი მე. ო, ვერთოჩი. აუ, ასე მაფია გელოდებათ. მაგარი მაფია გელოდებათ. რიგით მეხუთე და ბოლო, მაგის მერე იქნება ფინალი. არ გადახვიდე, კაი რა. ხო და ძალიან კარგი იქნება რა. ესე იგი, ჩვენ ახლა რომ დავააპგრეიდოთ ეს. არც მინდა სიმართლე რომ გითხრათ რა. შენიერი ბატერფლაი არის. დავამთავრებ, აი ესე არის რა. ხო არ გავყიდი და ხო არ დავააპგრეიდებ ან რაღაცა. ხო არ გავაგრძელებ, ხვდები? აღარ მინდა მაგის განისკვა და ეს დავამთავრებ, შევწყვეტავ ამ ვიდეოს. ან ყოველ შემთხვევაში მაგას შემდეგ ვიდეოში გამოვიზოგავ. შემდეგ ვიდეოში გაჩვენებთ. და რა ვიცი, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი. ძალიან დიდი მადლობა ყველას. 100-ის ფეშელის ვიდეოს ალბათ ცალკე დავდებ რა. ასე რომ, ჯიგრები ხართ, მადლობა ყველას.